მორიგი საშინაო შეხვედრა კოლხეთმა ლანჩხუთში გამართა, თუმცა მათ გულშემატკივრის ნაკლებობა არც აქ უგრძნია. ჰოთელებმა სიონს უმასპინძლეს და პირველმა ტაიმმა თანაბარ ორთაბრძოლაში ჩაიარა. 26 წუთზე შანსი სტუმრებს მიეცათ, მაგრამ ქუცურუამ ხელსაყრელი პოზიციიდან კარს აცილა. 32 წუთზე მასპინძლები ჯარიმის გათამაშების შემდეგ ფსაჯისაგან ხელით თამაშის დაფიქსირებას და პენალტის დანიშნვას ითხოვდნენ, თუმცა ხეცაძეს თამაში არ გაუჩერებია. 29 წუთზე ფოთელთა საჯარიმოში შექმნილი არეულობით ოქროპირიძემ ვერისარგებლა. ორ წუთში მასპინძელთა კიდევ ერთი სტანდარტი შემდეგ მორიგი შანსი ციცხვაიამ ვერ გამოიყენა. ტაიმის უკანასკნელ წუთზე კი ნომინალურ მასპინძლებს უკვე ბოლნისელთა მეკარე ზუხბაიამ არ გაატანინა, როდესაც დივნიშვილის ახლო მანძილიდან დარტყმული ურთულესი ბურთი აიღო. მეორე ნახევარი ფოთელთა კაპიტნის საჯარიმო დარტყმით განახლდა, რომელიც ისევ ზუხბაიამ მოიგერია. 62 წუთზე კი ანგარიში გაიხსნა. შავგულიძის საჯარიმოში ჩაწოდებული ბურთი ცხვიტარიამ კარგად შემოაბრუნა, რის შემდეგაც ახლო მანძილიდან ციცხვაიამ გაიტანა. 82 წუთზე სტუმრებმაც გაიტანეს, მაგრამ ალავიძე სიხარული გვერდითმა საჯმა არაცალა და საეჭვო თამაში გარე დააფიქსირა. ამ გადაწყვეტილებით უკმაყოფილო სიონელმა ოქროპერიძემ კი არბიტრთან კამათის გამო წითელი ბარათი მიიღო და სტუმართა მდგომარეობა თითქმის უიმედო გახდა. მიუხედავად ამისა, ბოლნისელებმა ანგარიშის გათანაბრება მაინც მოახერხეს. 89 წუთზე ქუცურუამ ჯარიმა კარგად დაარტყა და ეფექტური გოლიც გაიტანა. საჯის მიერ კომპენსირებულ დროში ანალოგიური შანსი მასპინძლებსაც მიეცათ და მათაც გამოიყენეს. სტანდარტიდან შედეგიანად ამჯერად ინსკირველმა გაისრულა და დრამატული მატჩიც ამით დასრულდა. ეს ჩვენთვის მთავარი იყო შედეგი. ეხლა დღეს რომ ჩვენ დაგვეკარგა ორი გულაც და სამი გულაც, ფაქტურა ჩვენ უკვე მოხვედრა რვა გუნდში უკვე გართულებული გვეხნება. ვიდრე მე მიუხედავად იმისა, რომ შედეგი რა თქმა უნდა აკმაყოფილი ვარ, მაგრამ თამაში მაინც ხარისხით მაინც ვწირო არ იყო ის თამაში, რაც როგორც უნდა ყოფილიყო. გეგმავდით, რომ თამაში არ წაგვეგო, რა თქმა უნდა, ფრედ ჩვენთვის გასვლაზე სასურველი შედეგი იქნებოდა. მიუხედავად ამისა, ისევ დავამარცხეთ რა და ძალიან ძნელია კომენტარის გაკეთება, როდესაც 10 ტურია გუნდს გამარჯვება არ აქვს.